პრეზიდენტი ჩვენი კუთვნილი კომპენსაცია. აქ შეკრებილი ადამიანები 1200 ოჯახზე მეტი აგვისტოს ომის შემდეგ დარჩენილი ვართ ყოველად უყურადღებოდ ხელისუფლების მხრიდან. ჩვენ თავებს ვთვლით დევნილებად, მაგრამ ჩვენ არ გაგვაჩნია სტატუსი. შესაბამისად, ვერავინ ვერ ვსარგებლობთ ამ სტატუსის საფუძველზე რაიმე დახმარებებს. არ მიგვიღია დღემდე სახელმწიფოს მიერ დადგენილი საკომპენსაციო თანხა, რომელიც უნდა გაცემულიყო ჯერ კიდევ წელიწადნახევრის უკან. მიმდინარეობს თითოეული ოჯახის შესწავლა. ეს ჩვეულებრივი პროცესი არის. მათი ძირითადი ნაწილი უკვე შესწავლილია. ყველა დაკმაყოფილდება ფართით ან კომპენსაციით.